Макарси. Გამარჯობა. თალია გვიხარია რომ ვართ ერთად, ქეთი ელიაშვილი, დავით თელიჯანაშვილი და დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა შეგიძლიათ გვიყუროთ კიდეც საზოგადოებრივი მოწყე, ერთი TV წერტილიჯი საზოგადოებრივი მოწყებელი და ასევე მოგვისმინოთ FM 102.4 და ჩვენ ვისაუბრებთ განქორწინებაზე დღეს და მის გამომწვევ მიზეზებზე 2016 წლის სტატისტიკით, განქორწინების სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით, შემცირდა ქორწინებების რაოდენობა, საქსტატის ინფორმაციით და გაიზარდა განქორწინებების რიცხვი. რატომ მოხდა ეს და რა მიზეზები აქვს, ამაზე თქვენთან ერთად გვინდა ვისაუბროთ. დიახ, რა თქმა უნდა, მოდი ჯერ სტატისტიკას დაუბრუნდეთ. ეს სხვადასხვა წლების მიხედვით და სხვადასხვა წყაროების მიხედვით ოდნა ვიცვლება, მაგრამ საერთო სურათი მაინც ერთია, მინდა გითხრათ და მოდი საერთო სურათზე ვისაუბრობთ, იმ სურათზე, რომელიც ასახავს შემდეგ მდგომარეობას, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში დაახლოებით ორჯერ გაიზარდა. ეს ყველაზე მცირე მონაცემი არის, იმიტომ რომ ზოგ მაჩვენებელში გაცილებით ბევრი არის დაფიქსირებული. ერთი შეხედვით, მოდი ვაღიაროთ ჩვენ ამას, ყველაფერს რომ დავინახავთ ადამიანები და გავაანალიზებთ, პირველი ზედაპირულად რა ემოციაც მოგვდის, რაღაც აგანგაშო შემაშფოთებელი მდგომარეობა, რაზეც რა თქმა უნდა გიჩდება ნებისმიერ ადამიანს სურვილი, რომ იფიქრო, ეძებო მიზეზები, გადახედო გარშემო რა ხდება, რატომ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა აქაც, როდესაც საუბრობენ ხოლმე ადამიანები ამ თემაზე, აზრი ყოფა ხოლმე ხშირ შემთხვევაში და ხშირ შემთხვევაში ზოგი ჩემნაირი ოპტიმისტი ადამიანი რაღაც უცხო მიზეზებს პოულობს ხოლმე, თუნდაც იმით, რომ რეგისტრირება არ ხდებოდა ისე კარგად ადრე, აღრიცხვა არ ხდებოდა და ახლა ყველაფერი რეგისტრირებულია. ძალიან ბევრი ის არის, ამაზე თავისთავად ვისაუბრებთ ყველაფერს მოყვებით, მაგრამ საბოლოო ჯამში ყურადღება მისაქცევი, რა თქმა უნდა, მაინც არის და ვიწყებთ მე უკვე მიზეზების ძებნას. იმის ფონზე, რომ ჩვენ თვითონ ყველა თან ხვდებით, რომ შეიძლება კუსნაბიჯით, შეიძლება ნელა ვისთვის ჩქარა, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ასე ვფიქრობ და მგონია, რომ ქვეყანა სწორი განვითარების გზაზეა, ზოგადად ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში არ ვაფიქსირებ, რა თქმა უნდა, არანაირი პრობლემა. კი, თავისთავად ხარდია. დაწყებული კი იმ რაღაცა კავშირიდან ძალიან ძიმედ გამოძრომის შემდეგ, მე მგონია, რომ ყველა მონაკვეთში ხელისუფლებისა არ ყოფილა უკანცლა, როგორც ასეთი მთლიანობაში აღებული. კი, არის მოვიჭერით და ამას უნდა მოშუშება და ხა ისტორიისთვის, მართლა ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ძალიან ძიმეა ყველა ადამიანისთვის, ვინც რაღაც ფორმაციას გადის თვითონ, ხო, თავისი ცხოვრების განმავლობაში, რა თქმა უნდა, ძალიან ძიმეა, თორე ისტორიისთვის ხა 22 საუკუნეში ვიღაცა რო წაიკითხოს, 30-წლიანი განვითარების პერიოდი არც არაფერი არ არის საერთო. კი, შეიძლება ისტორიაში არც იყოს დეტალურად აღწერილი ეს 30-წლიანი პერიოდი პატარა, რომელიც ჩვენთვის ძალიან დიდია. კი, ერთი ადამიანის ცხოვრებისთვის ძალიან დიდია თავისთავად ხარ. ძალიან, ჩემი ცხოვრება რო რაღაცის მოლოდინში ხარ და ხან წინ მიდი ხარ, ხან უკან და რაღაც, მაგრამ ნუ მეც შენაირი, ჩვენ ორი ეგ გამოსწორება ოპტიმისტი ხარ. კი, აქედან გამომდინარე ამაზეც რა თქმა უნდა მე ჩემი რაღაცა აფრჭალებში, როგორ შეიძლება ამაზე ოპტიმისტური რაღაცა გქონდეს, მაგრამ ფრჭალებში უფრო ისეთი ფიქრი და აზრი შეიძლება მქონდეს, მაგრამ ამასთანავე გვაინტერესებს დღევანდელ ინტერაქტივში თქვენი აზრიც იმასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება იყოს მიზეზი იმისა, რომ მხოლოდ და მხოლოდ სტატისტიკას თუ მოვიშველიებთ, როგორც გვეუბნებიან 2000 წლიდან დღემდე, სტატისტიკის მიხედვით სულ მცირე ორჯერ გაიზარდა განქორწინებების რაოდენობა. ნახე და თო ეს არა ქვია, სხვა შორს არის ესეთი არაჩვეულებრივი ფსიქოლოგი ქალბატონი რუსუდან მირცხლა, რომელიც ახსაც მე ძალიან პატივს ვცემ და მის ინტერვიუში არის ორი მთავარი მიზეზი. ნუ პირველი მიზეზი ხა გასაგებია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამას თქვენ არ აღიქვამთ როგორც კონსპირაციის თეორიის ერთ-ერთ ფაქტორად. ეს პირველ რიგში განქორწინებებმა რომ მოიმატა, ეს არის დამოკიდებულება შეიცვალა ოჯახის და ქორწინების მიმართ. მე არ ვამბობ, რომ ეს ან კარგია, ან ცუდია. ანუ თუ წინათ იყო ოჯახთან საკრალურ რელიგიური დამოკიდებულება, მაგალითად, ანუ ოჯახი აღიქმებოდა აუცილებლობად, რომელსაც ვერ გაექცევი, ტრადიციად, რომელსაც ვერ უარყოფ და უნდა მიიღო,
მიიღო ეს სტრატეგია ისეთი გინდა თუ არ გინდა უნდა შექმნა ამას გულის მომკი გინდა უნდა შექმნა დღეს ასე ადამიანები არ ფიქრობენ პიროვნული თავისუფლების ღირებულება განსაკუთრებულ ძალას და მნიშვნელობას იძენს უფრო მეტად ღირებულია ჩემი თავისუფლება ვიდრე და დამოუკიდებლობა ვიდრე იმ ადამიანთან თანაცხოვრება რომელიც მე აღარ მიყვარს და ვერ ხვდები რატო უნდა ვიცხოვრო მასთან დიახ ანუ ადრე შეხედულება ადამიანებში იყო ის რომ ნებისმიერ ფასად თუნდაც საკუთარი სიცოცხლის ესე გაუფერულების და უინტერესოდ გახდის ფასად დარჩენილი ცხოვრების წლების ფასად დათო ზამთელობის ფასად და ყველაფრის ფასად შენ ვალდებული ხარ შეინარჩუნო შენი ოჯახი რაზეც ახლა მე ისე მართალია რაღაც აზრდებს ამაში რაზეც ახლა ნაკლებად ფიქრობენ ალბათ ასე ადამიანები ალბათ ვიდრე ადრე ფსიქოლოგიური ძალადობა ფიზიკური ძალადობა ეს ყველაფერი იყო მოთამენადი და ატანადი მხოლოდ იმიტომ რომ ოჯახები არ დაანგრეულიყო ეხა არავინ არ უარყოფს იმას რომ ოჯახი არის უმნიშვნელოვანესი ნამდვილად რომ ოჯახზე რაღაცა მართლა დგას შენი ბედნიერება ოღონ ეს არის ჰარმონიულ და ისეთ ოჯახზე როგორიც გინდა რომ თავისთავად ერთი პატარა ჯიჯღინის ფასად არ უნდა ანგრევა ამაზე არ საუბრობ თავისთავად ხარია მაგრამ ზვარი აქაც არის უცებრო დეპრესიაში ჩავარდები და მე რაღაც ვიგდები და გაიქცევი სახლიდან თუმცა ესე არ ხდება იმიტომ რომ კარგ პარტნიორს კარგ ქმარს კარგ ცოლს ყოველთვის შეუძლია ოჯახის წევრი გადაარწმუნოს იმაში რომ შეიძლება რაღაცის თავიდან დაწყება შეიძლება მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრჯერ უნდა ცადო სანამ დაანგრევ იმას რაც შენ თვით ძალიან ძვირფასია და გარდა მაგისა ძვირფასია შენი შვილებისთვის თუმცა აქვე ვეწინა აღმდეგები იმას რომ ბავშვები გაიზარდონ მუდმივად რაღაცა მოზუზუნე უბედური ადამიანების გარემოცვაში და ასევე ვფიქრობ რომ თუ ოჯახი დაიშლება სადაც არიან შვილები მაშინ უკვე ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მართებს ორივე მშობელს რომ ბავშვებზე ეს არ აისახოს ნუ ხშირ შემთხვევაში სამწუხარო დაისახება ხოლმე ეს პასუხისმგებლობა დიდწილად იმაზე ვისთანაც რჩებიან მშობლები ხოლმე უმეტეს შემთხვევაში მშობლებია და შვილები ვისთანაც რჩებიან და 99% დედასთან თავისთავად ხდება იმიტომ რომ რაღაცნაირ პასუხისმგებლობა სამწუხაროდ მამები ნაწილობრივ მაინც ჩამოირიცხავენ ხოლმე ყველაზე არ მომავთ თავისთავად ხდება მაგრამ უმეტეს შემთხვევაში მეტი მამა ჩამოირიცხავს იცი რა ბუნებრივად ხდება ჩამოირიცხავენ მინდა გითხრა იმიტომ რომ რაც უნდა მომართული მამა იყოს და ის როგორც ხდება ხოლმე შაბათ კვირას ამ შვილებზე გადაყოლილი თუნდაც ფინანსურად ეხმარებოდეს დანარჩენი დღეები თვითონ შვილების შენთან ყოფნის შენთან ყოფნა უკვე პასუხისმგებლობა არის უფრო მეტი ვიდრე მასა აქვს ვისთანაც არ არის ფიზიკურად ხო და აქედან გამომდინარე ბუნებრივად ხდება ეს ყველაფერი მოდი დავიწყოთ ინტერაქტივით ერთი იმიტომ რომ სმენელები უკვე გვირეკავენ 240 91 92 242 242 92 სტატისტიკის მიხედვით ბოლო 10 წლის განმავლობაში დაახლოებით ორჯერ მინიმუმ ორჯერ არის გაზრდილი განქორწინებების რაოდენობა დაფიქსირებული ოფიციალურად რაოდენობა თავისთავად ხდება ამაზეა საუბარი თქვენი აზრით რამ გამოიწვია ეს გამარჯობა მოგესალმებით გამარჯობა რამენდა გითხოს ისი აი თქვენ ახლა წეღანდი ლაპარაკით რომ ნელ-ნელა ცხოვრება წინ მიდისო ეს დიდი ბოდიში ასე რომ ლაპარაკო პირდაპირ ეს თქვენი გულუბრობით ლაპარაკობ თუ ხელისუფლების დაკვეთით საუბრობ აი მოდი გეტყვით მე გახცენ პასუხს არ მომერიდება ეს კეთი ხუმრობს თავისთავად ხარდია არც ერთი და არც მეორე ნუ შეიძლება ცოტათი გულუბრყვილობიყო ესე კარგი გაგებით ხო ზოგადად და გამოუსწორებელი ოპტიმისტი ხელისუფლების დაკვეთა შეგიძლიათ გამორიცხოთ თქვენ თავისთავად გულუბრყვილობა თუ თქვენ ჩაგვითვლით ასე ჩვენ სხვა გზა არ გვექნება მე გეტყვით კიდევ ერთხელ განმარტავ კი არ არის ისეთი ჩვენ არა ყავს უშუალო უფროსი რომელიც არა მე თავისთავად ხარდია ყველგან ყველა პლატფორმაზე ხმამაღლა ვიტყვი ყოველთვის რომ აქ ეს შემთხვევა აი ნამდვილად რაც არ დააბრალონ საზოგადოებრივ მოუწყებს აი მაგას ნამდვილად ვერ დააბრალებენ რომ ჩვენ ვინმეს დაკვეთას ან ვინმეს ერთი სიტყვა უთქვამ ჩვენ მოდი დავყოთ ჩვენი ბოლო რა ვიცი 30 წელია თუ რამდენი გავიდა მონაკვეთებად ამა თუ იმ ხელისუფლების ყოფნისა თქვენ არ მეთანხმებით იმაში რომ ყოველ ხელისუფლებას თავის პლუსებიც მინუსებიც ჰქონდა მაგრამ საბოლოო ჯამში წინსვლა ყოველთვის არის არ მეთანხმებით ამაში გათიშეთ მე თქვენ მინდოდა პასუხი გამარჯობა ალო გამარჯობათ რა არის იცი დიახ აი თქვენი პასუხი მაინტერესებს მაგაზე აი თქვენი საუბარი რაც იყო და რატომ მე ვთქვი მე შეურაცხყოფას კი არ ვაგახენებ არა მესმის კი ასეთი აზრი რატო გამიშთე იმიტომ რომ თუ გაინტერესებს მე შემიძლია ახლა რადიოში ბევრს ვერ ვლაპარაკებ იმას ცოტა გრძელი საუბარი ვერ თუ გაინტერესებს აგერა ჩემი ტელეფონი შევხედეთ და დავილაპარაკოთ და მე განგიმარტავ თუ თქვენ არ ხართ მაგაში საკმაოდ სწორედ
თქვენი საუბარი არაა სწორი მაგრამ მითხარით ერთი ნებისმიერი წელი გასული წლებიდან რომელიც უფრო საქართველოსთვის ნაკლები ან წინ ვიყავით უფრო და ახლა უფრო უკან ვართ რომელ წელს ვიყავით უფრო წინ ვიყავით და უკან ვართ კი ჯერ საბჭოთა კავშირი არ დაშლა ჩვენ მენტალობაში ჩვენ რო ვავით არა ეგ ამაში გეთანხმებით 99 საბჭოთა კავშირი იყო საერთოდ იმათი გაგეს პრობლემა კი არა ეს ჩვენი დაკვეთა იყო ესე იგი ჯერ ჩვენში მენტალობა არ შეცვლა და თუ მენტალობა არ შეცვლა საბჭოთა კავშირის აზროვნებიდან ვერ გამოვა თელი სოფლიო კაცობრიობა რაც კი შეიძლება და რაც კი ცივილიზებული სამყაროა ყველა არის ღრმა აზროვნებაზე აგებული და ჩვენ ჯერჯერობით სულ ხელის ცეცებით ვაკეთებთ ყველაფერს და ხელის ცეცებით მერწმუნეთ არაპროფესიონალად დაბალი აზროვნებით დაბალი ინტელექტით მაღალი საქმე არ იქმნება ეს აბსოლუტური ბატონო კი ეს ხასაკი მანახე დღეს ხელისუფლებაში ან სააკაშვილის ხელისუფლებაში რომელიც მაღალი აზროვნებით აზროვნებს და რომელსაც აქვს მაღალი მენტალობა და რომელსაც აქვს დიდი იდეალები თუ არ აქვს დიდი იდეალები როგორი მიდის ქვეყანა წინა ის მაინტერესებს მე მოდი ესე ვთქვა ეხა კონკრეტულად ამა თუ იმ ხელისუფლების წარმომადგენლის დასახელების არაფერს არ მოგცემს ახლა ამ საუბარში არ მოგცემს არაფერს უბრალოდ თორე მე ზოგად სულაც გეუბნები ქვეყნის განვითარების ჩვენთან რატო შევე დისკუსიაში მე მომწონ თავისუფლად აზროვნები ბევრი საინტერესო ამოცანები გაქვს დაყენებული ეს ყველაფერი საინტერესო იმიტომ შევე დისკუსიაში თორე მე ყველასთან არ შევავ დისკუსიაში. მესმის კარგია რომ შემოხვედი დისკუსიაში. ის რაც თქვენ თქვით, მე გეთანხმებით იმაში დაახლოებით, აი, სწორედ რომ იმით თუნდაც იმითო მიდის, რომ ეს აზროვნება ნელ-ნელა თუნდაც ჩემ თაობას უკან პრობლემაზე რა ქვია, მხარეს გადაწევს და ახალი თაობა ჩემზე გაცილებით თავისუფლად აზროვნებს, ხო? მეც ხომ მოასწარი ცოტა ბავშვობაში საბჭოთა აზროვნება. კი, მოასწარით, მაგრამ თუ გაინტერესებს ახლა რადიოში დისკუსიას ვერ დავიწყებ. თუ გაინტერესებს, ჩემი არის. კი ბატონო, საინტერესო ადამიანები ძანდებით ნამდვილად და თუ მოახერხებთ შეგეხმიანებით. მე ვთქვი, ბესარიონი, სასიამოვნოა. გეკითხებათ, მოახერხებთ. თუ სურვილი არ გეკითხებათ, თქვენი გადასაწყვეტია. მაგრამ მე საკმაოდ იმისთან რაღაცებს გესაუბრები, რადგანაც თქვენთვისაც საინტერესო იქნება. დიდი მადლობა დატოვე ტელეფონი და ჩვენ აუცილებლად მე რაღაცნაირად შევეცდები. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ, რომ დაგვირეკეთ. ერთი, მე ყოველთვის ვამბობ ამას და ძალიან გთხოვთ, აი ძალიან გთხოვთ. ჩვენ მზად ვართ. ყველა არგუმენტირებული შენიშვნისთვის არ ვიცი თუნდაც ძალიან ცხარე დებატებისთვის რაც ეხება ვთქვათ გადაცემას რაც ეხება ჩვენ ღირებულებებს და შეხედულებებს მაგრამ არავითარ შემთხვევაში მე პირადად დათო და იმედია დამეთახმები ვერასოდეს ვერ მივიღებთ ბრალდებას რომ ვასრულებთ რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციის რომელიმე სამთავრობო ორგანიზაციის ან უფროსობის ან მხედრობის და ან თავობის დაკვეთას. ეს არის სრული აბსურდი, აბსოლუტური ცილისწამება, რომლის მისაღებად მე პირადად მზად არავარ და ვინც მიცნობს, ყველა მიცის, რომ არასოდეს არავის მიმართ დითირამბით არ გამ სულ პირიქით. თითქმის ყოველთვის მაქვს ესეთი პოზიცია, რომ ვცდილობ რაღა ოპონირება გაუწიო იმას, რომელიც მომწონს კიდეც, მაგრამ კიდე უფრო რომ მომეწონოს მხოლოდ ამიტომ. ამიტომ ეს ძალიან გთხოვთ და როდესაც ბრალდება სიტყვით თუ არ დაასაბუთებთ არ მოვისმენ. მე პირადად ასე ვარ განწყობილი. ხო, მოდი დავუბრუნდეთ ჩვენს თემას. ეს არის სტატისტიკა, რომელმაც შეგვაშფოთა და გადავწყვიტეთ თქვენთან ერთად განგვეხილა. ეს არის განქორწინებების მომატებული რაოდენობა და მისი მიზეზი. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. დიახ, გამარჯობა. აა გამარჯობათ, მოგესალმებით. საინტერესო თემაა, მაგრამ მე ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. თქვენ აღნიშნეთ, რომ ჩვენ არავის არ ვემორჩილებით, არა ვემორჩილებით კი არა. Ну, ჩვენ არავინ არაფერს არ გვეუბნება, ეს ჩვენით საუბრობ და ასე შემდეგ. მე მაქვს ასეთი შეკითხვა. თუ ხდება ხოლმე, თუ არის ასეთი შეკრება, ან უფროსი არ აკყვავსო თქვენ ამ. არა, უფროსი არ აკყვავს, რომელიც მიგვეთქვი. არა, უფროსი აკყვავს ბჭალებში, ანუ როგორ აკყვავს ის. არ გვეუფროსება არავინ, თქო, არა, ეს კითხვა მაქვს, იცი? კი, გისმენთ. რო არ გეუბრ. აი თუ ხდება ყოველი გადაცემის განხილვა. აი როგორ ჩაიარა გადაცემა? როგორ ხდება გადაცემების განხილვები, როცა ჭირო ხდება თავისთავად ცხადია? ბატონო? თავისთავად ცხადია, კი. ხდება, რა თქმა უნდა. ხდება ასეთი განხილვა. იქ შენიშნას იღებთ ხოლმე თუ არ იღებთ? როგორ არა? მისაღებია ვიღებ თავისთავად ცხადია, მე ერთად ფიქრობ როგორ გავასწრო. შენიშნებს ასწორებს? ვცდილობთ რაც შეგვიძლია. ხო, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ისეთი ქართული ძალიან ეს არის გაჯერებული თქვენი ეთერი ინგლისურ ენოვანი სიტყვებით. კერძოდ
კერძოდ, კერძოდ არა უნდა. კერძოდ, აი, იცით რა, დაღლილი ვარ. ეხა მე თქვენ დაგიანონსებთ. აი თუნდაც ეს, ეს არის ისეთი. ეხა მე თქვენ დაგიანონსებთ, არასდროს არ გეთქვას. ეხა. უიმე, ჩახედეთ თქვენ გადაცემას ნუსულ. ანუ ჩვენ შაბათულას გამოვიყვანეთ. ერთი წუთით, ეს გახლავთ კრეატიული არის. კრეატიული, რას ნიშნავს? აი რატომ კრეატიული? და რა, აბა სხვა სიტყვა მითხარით. А моди, ეხა თავს მოვიწონებ იმითი, რომ ჩვენ ძალიან ვცდილობთ, რომ ქართულად ვილაპარაკოთ. კი ბატონო, რაღაცებს შეიძლება ვერ ვამბობთ, მაგრამ ვასწორებთ ხოლმე, რაც შეგვიძლია ვაკეთოთ. კი ბატონო, მიღებულია თქვენი შენიშვნა, მაგრამ რა ვიცი, ხო მე ბევრი ინგლისური სიტყვა ჩვენ საუბარში არ შეგვიმჩნევა, კრეატიულიც ძალიან იშვიათად ხარ. რაც შეიძლება ახლა თქვენ დაგიანონსებთ, მე ამოვშლი შაბათკვირას გამოვიყენებ მაგისთვის, მიუხედავად ჩემი მწირი დროისა, ჩემ შვილებთან ურთიერთობაში ერთობესა და დაგიმტკიცებთ ხო ბატონო, რომ მსგავსი რამ ცხოვრებაში არ გვითქონ. თქვენ თუ შენიშვნების ხასიათზე ხართ, კი ბატონო, სიამოვნებით ხართ შენ. როგორ დაუბრუნდეთ ამ ჩვენს თემას, აღარ ვიცი ისე და ისე. აა 240 91 92 92 92 92 ერთ-ერთი ყველაზე სხვადასხვაის რადგანაც მიზეზებზე ვსაუბრობ, რა შეიძლება იყოს განქორწინების სტატისტიკის მომატების მიზეზი. ერთ-ერთი არის ყველაზე ბევრია, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მე ვფიქრობ არის ის, რომ ადრეულ ასაკში ძალიან ადრეულ ასაკში ოჯახის შექმნის რაოდენობები შემცირდა ახლა და თქვათ ადრე ბევრად მეტი იყო და ის იმას უფრო ჰქონდა თქვათ ამ პერიოდში უკვე მომატებული ჯობდა რომ ადრეულ ასაკში შეეკეთა. არა, არა, ანუ ეხლა იშვიათად ქმნიან ადრეულ ასაკში შედარებით ვიდრე, ну შედარებით ვიდრე 20 წლის წინ იყო. შესაბამისად ის პერიოდია ზუსტად ეხლა, რომელიც ძალიან დიდი ბუმის და იმ პერიოდში შექმნილი ადრეულ ასაკში ოჯახების, ნუ ხალსახად ხომ ყველაფერს შეიძლება, ეს არ არის ფორმულა, რომ ადრეულ ასაკში შექმნილი ოჯახი უნდა დაიშალოს, ამაზე არც არის საუბარი, მაგრამ ყველა იტყვის, მე მგონი ფსიქოლოგიდან დაწყებული მკვლევარი დამთავრებული, რომ ზედმეტად ადრეულ ასაკში შექმნილი ოჯახი უფრო მეტი რისკის ქვეშ არის მომავალში დასანგრევად, ხო? ამას გულისხმობ. გამარჯობა, მოგესალმებით. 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 გამარჯობა, გამარჯობა. მე ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს და აზრის გამოხდის საშუალებას, მაგრამ მე თვითონ გძნობ ტონი რომ არ არის კარგი მოსასმენი. მე შუაგზაში რო წდება ხოლმე, ძალიან ვცდილობ რომ არ შეგაწახოთ. მე მინდა ჩამოთვალო ახლა მიზეზი, ჩემი ასაკის გადასახედიდან. ჩემი ხმა გესმის? გესმის. არა, მე თვითონ არ მისმის ასაკის გამო თქვენი დასტორი ამათ. ჩვენ კარგად გესმის თქვენ. ეს ასე რომ უნდა შემცირებულიყო, რა თქმა უნდა, ასეთი პროცედი უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, მოაცხადეთ. მე არ მიკვირს, იმიტომ რომ ჯერ ეკონომიკური მდგომარეობაზე ბევრია დამოკიდებული. ძალიან. ბევრია დამოკიდებული ქალის ოჯახის მდგომარეობაზე და მობეზდათ უმშევარი სიძის წლობის მანძილზე. და ბარემ შვილს და ქალიშვილ შევინახავ და ასე თუ ისე ცილდებიან. არ არის გამოსავალი, არც თვითონ არ ინდომებენ უკვე მიჩეული არიან ზარმაცებას და არც თავრობა არ უწყობს ხელს. ეს არის თავარი და თავარი მიზეზი და სიყვარული ცოტა ხანს არის, მაგრამ მე მთლიანად, რადგან არ არის ეს პირველი და გადასარევი სიყვარულის გზნობის გამოჟღავნება, შევისა მოც მაგნის რაგან ჩადის ისე გასერო ხოთ ვეღარ მოვაგვარე. ჩადის გამოუვა თუ არა ოჯახის შექმნა და გაგზელება და კიდე უარი სი თუ არ იქნა მაშინ არ აღვშავს და თუ რამის მკითხა და იკადერებს ჩემს აზრს. კი ბატონო. კი ბატონო, მადლობთ თქვენი აზრი რომ გითხარით. დაახლოებით გავიგე, რასაც გულისხმობთ, მადლობთ. დაახლოებით მე როგორც მივხვდი, ჩვენ რაც ვისაუბრეთ კეთი, იმას ეხებოდა ეს აზრიც, ანუ ის რომ ოჯახის დაანგრევა ყალებში ისეთი ტრაგედია აღარ არის, ვიდრე ადრე იყო, თქვათ. თუ არ არის და ის გარემო, სადაც ოჯახი ოჯახად და ჰარმონიულ ურთიერთობად შენარჩუნდება, თუ მივა იმ ზღვარზე, სადაც ჯობია რომ თქვათ დაიშალონ და ცალ-ცალკე იცხოვრონ, ამაზე ადამიანი მენები უფრო ადვილად იღებენ დღეს გადაწყვეტილებას ვიდრე ადრე მიიღებდნენ. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ალო. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობოთ. მე გეტყვით მიზეს. რატომ ხდება განქორწინება? დიახ. და ძირითადად ხდება ქალბატონების ხრიდან. ვითომ? ვითომ კი არა 100% სტატისტიკა როგორია ბანახა? აჰა. დესაც ქალბატონი მეუღლესთან ერთად მიდის და შემხედრ მამაკაც თვალს არ მოარიდებს.
ის არ გაუჩერდება მეუღლეს არავითარ შემთხვევაში. ეს გასაგები ეკონომიური პირობები კი ბატონო მაღაზი ყველას ვეთანხმები, მაგრამ ამაზე გაჭირვება ომიანობის შემდეგ იყო, ომიანობის წლები, მაგრამ მათ ქალბატონებს განსაკუთრებით ოჯახები არ დაუნგრევიათ, სახლიდან არ წასულან. მეტიც მინდა გითხრათ, რომ ქალებმა, რომელმაც მეუღლები გააცილეს სამამულო ომში და აღარ დაბრუნდნენ, მათი ქუდი ლუსმანი მიაჭადეს კედელზე და იქ დაკიდეს და იმ ქუდის ხათრით იმ ოჯახიდან არ მიდიოდნენ. ანუ ეხლა რა მოხდა? კაცი რო თვალს აყოლებს, ისა რა ქვია, ყოველ მეორე ქალს არა უშავ, არა გეთა კი ბატონო გისმენთ, კარგი მე გითხავთ. ქალბატონო ქეთი, მე უსვე ყოველთვის თქვენ გადაცემას მსმენელს არ აცდით საუბრად. უკაც რავად გისმენთ, მაპატიეთ. ძალიან გიყვარს კამათი და ეს კამათი არ შეიძლება გენეცვალი. უნდა მოусმინოთ, თქვენ ახლა წამყვანები და მსმენელს უნდა მოусმინოთ და მე უნდა გააკეთოთ პრობლემა. კი ბატონო, მაპატიეთ. ხო, ეგლა როგორც ასეთი წეღან ქალბატონმა მოგცა ჩენიშნა, რომ აი უცხოურ ენაზე და ძალიან დაიფიცეთ, რომ აი ესე იმდენი ღმერთმა მე მიშველოს რამდენჯერად შენ გიხსენებია, ჯერერთი ყოველდღე ახსენებ ყოველგადაცემაში ჩემი შვილები ეს უცხოური ცხობია, ჩემი დედა რო ექიმია. კარგი რა, ვიცი თქვენი ოჯახის შემადგენლობა, თემაზე ილაპარაკეთ და რამდენჯერად თქვენ პირადად ქალბატონო ქეთი რო გიხსენებია ჩემი თინეიჯერი შვილები, არა ეს ინგლისური არ არის თუ გურული არ გეკითხა. უკაცო დაბა ნინველი თქვა და ნახე რა საქართველოს ვერ გაიგოს. მე ვერ ხვდები რატო ხართ ასეთი აგრესიულები დღე. არა, იყავით ახლა ეს დიდათ რავით ამას ჩვენ ვერ გამოვასწორებთ, მაგრამ მე ვერ ხვდები რატო არის მიუღებლობა ყოველგვარი ახლის მიმართ, როცა თამას კვაჭანტირაძე იღებს იმას და ამბობს, რომ არაფერი ამაში ცუდი არ არის და ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ქართულ ენას ძალიან დიდი ყურადღება დაუთმოთ და რა ვიცი, ხა თუ ესე გაღიზიანებს. არა, არის რაღაც ეთყები, რაც ბუნებრივად მაინც შემოვა, მითუმეტეს ტექნოლოგიური და ჯობე შევეგუოთ და ამაზე აღარ ვიკამათოთ. რა თქმა უნდა, და რაც შეხება კამათი რო გვიყვარს, დიახ, გვიყვარს და კამათი სწორია და კამათში ჭეშმარიტება იბადება. თუ ამის გაგება გინდათ და თუ ასეთი ურთიერთობა მოგწონთ, კი ბატონო, ვიურთიერთოთ და თუ არ მოგწონთ ასეთი ურთიერთობა, ჩვენ ურთიერთობას არ გაძალებთ. მოგესალმებით. აა, გამარჯობა, მოგესალმებით. თქვენი გულისხმიერების მწამს და მინდა თქვენ მოიწიოთ მომღერალი შალვა, რა ქვია, გიორგი შალვიშვილი. ისეთი სტატია სარკეში, რომ გული შემიღონდა და თუ შეიძლება მოიწიოთ ეს მომღერალი მიდის, რა ქვია, ამ ამერიკაში აპირებს სასწავლებლად, როგორ მეგება თქვენი მეშვეობით დავაჩინოთ საქართველოში. უკაცრავად ეს არ ქვია, გიორგი შალვიშვილი. შალვაშვილი. შალვაშვილი? შალვაშვილი, მომღერალი შალვაშვილი. აა, სამწუხაროდ არ ვიცით. არა, მეც არ ვიცი, მაგრამ გიორგი შალვაშვილი ისეთი სტატია იმაზე, რა ქვია, კაი მომღერალი ყოფილი რა. ანუ ემიგრაციაში აპირებს ასვას. ეტილიას ამერიკაში წასვლაზე. ეგება თქვენ მოიწიოთ და როგორმე დავარჩინოთ საქართველოს. აა, კარგი, მოუძებნით, მე არ ვიცნობ სამწუხაროდ თუ იპოვე. ეჰ, ნეტა ეგ შეგვეძლოს. ციამოვნებით დავტოვებდით საქართველოში აბსოლუტურად ყველა კარგ ადამიანს, მეც ძალიან გული მწყდება ხოლმე მაგაზე, აი ცუდად ხვდები ვინმე რო ემიგრაციაში მიდის, აი ძალიან პრასტები. ყველა ფერზე, მით პირველში იმ ადამიანზე რო არ მოგატყუო. კი, კი ბატონო, მე ცოტა იმედ გაცრუება მაქვს დღეს, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან სანერვიულო თემა, ჩვენ ისტორიულისთვის მე მგონი ნაკლებად სანერვიულო აღმოჩნდა, ანუ საერთოდ არ გვადარდებს განქორწინების სიტყვის გაზრდა. ჩვენ გვადარდებს, რომ თინეიჯერი არ დამკვიდრდეს ქართულ ენაში და ვიდრე ის, რომ განქორწინება მოემატა ორჯერ და ხუთჯერ. და კრეატიული, რომელიც აბსოლუტურად ის კეთილთვისებიანი სიტყვა. თუს არ დაგუპავს იმდენად ხე სიტყვა, რა ვიცი, თქვა კრეატიული. ხო, მეც მგონია, რომ ზოგჯერ ხა ზმნებს, რომ არასწორად ვამბობთ და ბრუნვაში რომ არასწორად ვსვამთ და ლამისაასნაცვლად რამისაას რომ ვამბობთ, ის უფრო დამღუპველია ჩემი აზრით, ვიდრე თინეიჯერი. კი ბატონო, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. დილამშვიდობისა დავით, დილამშვიდობისა ქეთევა. გამარჯობა. მე ბუთმივი მსმენელი ვარ თქვენ, მე საერთოდ რადიო ჩემი თან დევია ჩემი ცხოვრებში, ვიდრე მარტო ვარ ძირითადად და ყველაფრისგან, ეგეც რომ იყოს, მაინც ძალიან მიყვარს მე ეთერი. ამობთ. დავით.
ქეთევან დუსტურად გავიგე რატომ ატოლობს განქორწინებები ხო და ვამტყუნებთ ქალებს და როგორც მამაკაც გეუბნები და მიიღე და როგორც შურს ისე გეტყვი და ქეთევან აი ის ბრალია რისი გეტყვით მე ომირო დაიწყო მე ვარ დაბადებული მაგრამ მე გაჭირებას ჩვენ ოჯახს არ უჭირდა უყურებდი მაგრამ ქეთევან და დავით როცა მამაკაცი თიჭირებს ხალი იმის მიმართ ძალიან პატივცემელია ძალიან თავდახრელი ერთგულია მაგრამ მე ვიცი კაცები და კაზინოში დადიან შვილებს პურის ფულსაცლიან კი ბატონო ხალებთან დადიან ქეთი იმას როგორ აპატიებ მითხარეს ვერა ხო და ეხლა ქალმა უნდა ადგეს და ითმინოს და შეინარჩუნოს ის ოჯახი ბატონო ხო და ქალმა უნდა ადგეს და ითმინოს და შეინარჩუნოს ის ოჯახი არა მაგას არ გეუ ბავ ხო არა მეც პირიქით დაგეთანხმეთ მეც ხო შეიძლება შემთხვევაში ბავშვებიც ცუდად იზრდებიან მე ზუსტად აი გინდა იტირო იმღავლო აპატიეთ ესეთი გულაჩვილებისთვის მაგრამ ეს ესია ერთი უღელი რისკვის ქვია ორივე თანაბრად უნდა გასწიო ზუსტად მეთანხმები თუ არა აბსოლუტურად სრულად გეთანხმები კარგად ბრძანდებოდეთ კარგად კი, მადლობთ რომ დაგვირეკეთ ეს ერთ-ერთი მიზეზი დასაწყისშივე ვთქვით ჩვენ ანუ ის რომ ხანდახან დღეს ადამიანები უფრო ადვილად იღებენ ამ გადაწყვეტილებას, უფრო თამამად იღებენ ამ გადაწყვეტილებას თუ აი ის რაღაც წარმოვიდგინეთ თქვენ ერთი კონკრეტული წარმოუდგენელი შემთხვევა თქვით და მე დარწმუნებული ვარ აი ასეთი ოჯახები და ასეთი ისინი ისინიც კი შენარჩუნებულ იყო არ შორდებოდნენ მხოლოდ იმიტომ რომ ითმენდნენ მაგრამ არ ვიცი რა აზრი აქვს ამ ყველაფრის მოთმენას და ან სამომავლოდ რა ფუნქცია აქვს ამ ითმენას გამარჯობა მოგესალმებით გამარჯობა გისმენთ არ გესმით ჩვენი ხმა ალო კარგი თავი და შეიძლება დათო გიბატონო გისმენთ ა მე ვარ დიახ მოგესალმები დათო და ქეთი გამარჯობა ჯერგერთი გუშინ ვერ დავრეკე, გუშინ ერთ დღეს მოგილოცავთ. დიდი მადლობა. ეხლა ყველამ როიცოდეს. მე ვარ გუჯა გილაური და ყველამ სმენებს. აი მამაკაც, იყვნენ კორექტურები, თქვენ ხალხს ემსახურებით. და რა სიტყვით, თქვენ პრეროგატივაში შედის. ეს ერთი. რა შეეხება ოჯახების დანგრევასა, მე თამეს ვიტყვი. იმაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის. როცა დაბერდებიან ცოლი და ქმარი და თავიანთ შვილებსა და შვილებს უყურებენ. დიახ. მეთანხმებით. თქვენ კიდე ყველაფრის წინ. დიდი მადლობა, ძალიან კარგი წამყვანები ხართ. და მე პირადად ძალიან მიყვარხართ. ჩვენც. და გაზაფხულდნენ ბევრი ხილი გექნებათ. დიდი მადლობა, რა კარგია, ბევრი ხილი. ბევრი ხილი გადაგვარჩენს. ჩვენც და ოჯახებსაც. მეც ძალიან კმაყოფილი ვიქნებით. დიდი მადლობა, ხუმრობთ, ცხადია. ხო, ამავე სტატისტიკაში მე კიდევ ერთ მიმართულებას მოგცემთ იმისა, თუ რატომ შეიძლება იყოს რიცხვი სტატისტიკურად მომატებული განქორწინებების. ერთ-ერთი მაჩვენებელი არის კიდევის, რომ განშორებულები ხო ცალკეა, ანუ და განქორწინება ოფიციალურად დაფიქსირებულია. განშორებულები, უბრალოდ განშორებულები არიან ხოლმე და ხშირად ცხოვრობენ ცალკე, სხვადასხვაის მეორე ან მეორე ცოლია, მეორე ქმარი ყავთ, ანუ პარტნიორი ოფიციალურად როთ უკვე მაგრამ ხელი არ აქვს პირველთან გაწერილი ძველთან აქედან გამომდინარე ეს რაოდენობა უფრო ნაკლები იყო ხოლმე მაშინ თქვათ უფრო ნაკლებად ფიქსირდებოდა რაზეც ახლა უფრო სწრაფად იღებენ გადაწყვეტილებას რომ ოფიციალურად რომ შემდგომში რაღაც ძალიან ბევრი საბუთია ბევრი რაღაცა ხდება იმის ხელი შემშლელი პირობა გეღობება წინ რომ ხელი გაწერილი არ აქვს იმ ადამიანთანაც აღარ ცხოვრობენ და შესაბამისად უფრო ადრე მეტი იყო გაშორებული და არ დარეგისტრირებული განქორწინება და ახლა შესაბამისად გაშორებულებთან ახლოს მივიდა განქორწინებების ოფიციალური განქორწინებების რაოდენობა. მგონი გასაგებია თქვი რაღაცა ისე. კი, კი, კარგად, თქვი ძალიან ესე. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, ძალიან მიყვარხართ და მე ძალიან დიდი ხანია ეს სამეთვე თქვენეთში არ შემოსულა, მაგრამ ახლა აი არ ვიცი როგორ შემოვედი, არ ვშილობ ხოლმე რომ მოგისმინო და მე მინდა ახლა მე ქეთის დამცველად და დათოს დამცველად აქ არ გამოდო. მე მინდა იმ ამაკაც მივმართო. ჩემო კარგო, ეს ადამიანები, ხო, ჯერ ესეთი ქეთის ყავს ძალიან კარგი შულები. არ გიყვარს. სულ აღარ ვახსენებ კაცო, საერთოდ უბრალოდ ეთყობა მაგალითად ვახსენე. შეიძლება ესეთი რაღაცა. არა, ერთი წუთი მე მინდა იმ ამაკაც მივმართო ქეთი შე ძალიან ხო ერთი წუთი მაცალე თუ ძალიან ხო მაცალე და ჯერ ესეთი ყველა შობას თავისი შვილი ხო, უარგისია, კარგია, ცუდია თუ რაც არის, ხო? რაც კარგია, იმას ყოველთვის იტყვის. და მეორეც ეს.
დიახაც ქეთის ყავს ძალიან კარგი შვილები. დიახაც ქეთი ყავს კაი თინეიჯერები. ეს თქვენ გინდა თუ არ გინდა, თქვენ და მოისმინოთ აი ეს სიტყვა თინეიჯერი. დიახაც მე მოისმინეთ. ეხლა მეორე რაც შეეხება, დიახაც ქეთის ყავს კარგი ოჯახი. არ მინდა ჩემ ოჯახზე საუბარი, გავთიშავ ეხლა. მართლა გავთიშავ. კარგი, ერთი წუთი მოვისმინე. ეხლა რაც შეეხება განქორწინებას. იქით რა მაინტერესებს? განქორწინება ეხლა რომ ძალიან რომ სანჩო მდგომარეობაშია და ისეთ რა ხდება. ედი მე მაინტერესებს, ეს მამაკაცები რო განახომები ბირჟაზე და ქალები რო წელზე რო ფეხს რო იდგავენ. აი ბატონო მოიყვანა ეხლა ომის დროს ის იყო გაჭირება იყო. დიახაც ეს გაჭირებაა რომ ქალები გარბიან უცხოეთში წელზე ფეხს იდგავდა თქვენ აქ ხო მათ ფულს ხან არ ვიცი ხან სათხმაროთ არ ვიცი განხარ და ბოდიში უსაქმურობისაგან აღარის ეთქობა და გააკეთოთ. წადით რა იმუშავეთ, რა თქვით რა. გაანძრიეთ ხელი, ფეხი და ყველაფერი გეკეთეთ. კაცები ხართ ბოლოს და ბოლოს. ქალები რატო უნდა მიდიოდნენ? არა, რატო არ უნდა მიდიოდნენ? მე ვფიქრობ რა, თვათ ეგრეთ ტრაგიკულადაც არა გვაქვს საქმე, იმიტომ რომ მამაკაცები ძალიან ბევრს იბრძვიან გადარჩენისთვის. გასაგებია ქეთი, მაგრამ ვიცი რა არის, ძალიან თქოთ რა. ქალების ბრალია, ქალების ბრალი რატო დიდიან და რაღაც. არა, ქალების ბრალი ერთნიშნულად არ არის გეთანხმები. რა დაგვირველია, ქალების ბრალი, ქალების ბრალი არაფერიც არ არის და ძალიან თქოთ. ზოგჯერ ქალის ბრალია, ზოგჯერ კაცი ხა, მაგასაც ვერ იტყვი. აი, მაგრამ უნდა მეთქვა, არ ვიცით ეხლა მე, ყველა ვიხარ, საცავთ ყველა ოჯახში ხوارშევალ და ხوار ვიტყვი, რატო განქორწინდი? რაღაცა ხდება, ხო? ესე იგი რაღაცა ხდება, რა ხან უკან მიდის, ხო, ყველაფერი. რაღაცა ხდება, ამაში გეთახმებით ყველაფერი. ვინდა რომ იყოს კორექტურები, იმიტომ რომ ისეთ რატო ჩემო კარგო, აღარ ვახსენებ კეთის. ეს ადამიანები, ორი ადამიანი ზია და ჩვენ ყოველ დილით, აი ყოველთვის ამას ვამოგხმობ. დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ, იმიტომ რომ დიდი მადლობა თქვენ. მადლობა, მადლობა. ხო, ძალიან მიყვარხა და ძალიან თქო, კორექტურად იყავით ცოტა და არ არის საჭირო აქ ისეთ ვილაპარაკეთ თემაზე. და არ ვილაპარაკოთ აქ. ხო, აი ეგ უფრო გვაწუხებს ჩვენ თორე ხეთ. მე პირადად მიჩვეული ვარო. არა, კორექტულ გამოხტომებს და პრობლემა არა მაქვს. აი, დაგუდიაქ ეთი, მე შედავცოთ არ გამოდივარ მეთქი, გითხარი კიდევ ერთხელ. ხო, არ გამოდივარ შედავცოთ. უბრალოდ კორექტურები ვიყოთ, იცი? მე მაგათაც საერთოდ ახლობელი ხედა არ სიამონებს იქნებ კაცო. ეხა დედა უსმენს ამას, ფოტოშორის ქედი. უი, არა, დედა ჩემის მიჩვეულია. ხო, არა, გასაგებია, მიჩვენა ყვარი, მაგრამ იცი რა არის? სადღაც გული ხო, მე მეტყინა გული ქეთი ეხლა, რატო არ მომეტყინა? იმიტომ რომ იცით რა არის? მე მაგათაც მიამაყება, რომ კარგი დედა მყავს, რასაც დედა ჩემზე ვილაპარაკებ, მინდა სულ ძალიან მიყვარს დედა, შე ძალიან გაგაკეთე, ხო? სულ დედა ჩემზე ვილაპარაკო. იმიტომ რომ მიყვარს დედა, აბა ვიზე ვილაპარაკო, მეზობლის შულზე ვილაპარაკო და მეზობლის დედაზე ვილაპარაკო. ხალის მოყავს მაგალითად თავისი შვილი, აბაზე მეტნიერება რა არის? ეს აქ შულ თქვენ მართლა ახლა არ მინდა რომ აუ მომეშალა ნერვები რა. მადლობ, მადლობ ნამდვილად. დიდი მადლობა, არი ბრაზოთ ჩვენ ნამდვილად. მე პირადად დათოც მე ვფიქრობ, არც ერთ არ გვაქვს პრობლემა იმისი. არა, არავითარი პრობლემა. თუნდაც ახლა მადლობა რომ დაგვირეკეთ. ამ ძღვის ფორმატშიც ავიტანოთ ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, კორექტულად მირჩევნია, მაგრამ თქვენ ხარდაჭერა გიხარია, თუმცა თქვენ ნერვების ფასად არ გვინდა ახლა. კი, ნამდვილად არ გვინდა, ნამდვილად, იმიტომ რომ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. არ არის ახლა. დიდი მადლობა. მადლობთ კი ბატონო, ხო კი მეც მინდოდა რაღაც მეთქვა, მაგრამ აღარ ვიტყვი, გავაგრძელოთ ჩვენ თემას საუბარი. ხო, იგი განქორწინებებზე რა ძრო ჩავიღო პარაკო. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ალო. დიახ, გისმენთ. აი, გამარჯობა, ჩემო კარგო ხალხო, ჩემო კეთილი. მოგესალმებით. ჩემო დავით. რა ცუდია ხა, რომ არაფიქსირებს კამერები გიორგი სოხიტაშვილს, რომელიც შემოგვივარდა. სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო რამაზ. აი, ხარ გენცოლე. მე ახლა ხის აპეკულებას არ მოყვები და აქ შეხეთ შეიბატონე და ყველას ვეთქოდი რა, მოდი თემაზე ვილაპარაკოთ, ვის ვიგდა ვის ვის შვილი ყავს ამას ყავს იმა რა შეასაქმე, ეს მოდი თუ არ მოგწოს გადაცემა კი მეც გაუმარჯოს იმას ვინც რადიოზე რეგულატორი მოიგონა გადაცემა და გადაცემა სხვა იმაზე თუ მოგწონს აუგდა ყურზე ვილაპარაკოთ თემაზე. ეხლა რატო ხდება განქორწინებები? აბა, განქორწინებები ყველაფერი ხდება იმის გულისთვის, ყველაფერი ეკონომიკა არის და დათო ტურაშვილმა ქეს ყველაფერი კუჩზე არ უნდა გავატაროს. ჩემო დათო ყველაფერი კუჩზე გადის. მო შენ იმ ლექსსა მოთხრობას ვერ დაწერე, ერთი კვირა ან სამი დღე თუ მშიერე ხა. ხო და როცა кайხასსაც მასე ლექსსაც დაწერე. ხო და ქალსაც შეხედავ, შეხედავ ჩემო და ოჯახის არ დაინგრევ. ხო, ომიანობის დროს ესე იგი გვიჭირდა და ოჯახი არ ინგრევოდა. ხო, ბოლო 10 წელი გაუარეს და ეკონომიკური მდგომარეობა დაიჯერო. ვისთვის შეგეხედა?
ხოდა ყველაფერი მოდის იქიდან უმუშევრობიდან რა სახელმწიფო ვერ არის თავის ადგილზე ვერ დავდეჭით მე იმედი მაქვს რომ აღოზა ფეხსაც დავდგების ეს განხორციელების აღარ იქნება მაგრამ საქართველოში შემოდება მოიმართოს და სიკვდილება მოიკლებს გეთახმებით მე ვიქნებ ჩემო კარგო კარგად დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. არ ვიცი ხარ მე და ძალიან პათეტიკური ვიყო, მაგრამ მე ჩემთვის ახ ცოტა გაუგებარია და არასწორი არის მესმის რომ ოჯახის დაგეგმვაში და მრავალშვილიანობაში ხელი შეიძლება შეგიშალოს ეკონომიკურმა პირობებმა, მაგრამ მე არ ვიცი სიყვარული როგორ უნდა გააუფერულოს მე ისეთ შეიძლება აღარ გიყვარდეს და იმედ გაცრუებული იყო ადამიანის რომელიც შენთვის რაღაცას არაკეთებს ანუ ზარმაცობს და ცუდ პირობებში ხართ იმიტომ რომ მხოლოდ მთელი დღე ძინავს აქ უკვე ესე კი აღარ უყარხარ იმ ადამიანს თუ შენი კომფორტისთვის არაფერს არაკეთებს და შენ მისი კომფორტისთვის მართალია ზოგადად მაგის ადამიანს რაღაც არ გამოუვიდა ორი წელი მაგრამ ცდილობს წავიდ ამან სიყვარული როგორ უნდა გააქროს მე ეს ვერ წარმომიდგენია და მე ესეთ სიყვარულს არ მჯერა. ეს ჩემზე სიყვარული არ არის. დიახ, ანუ მოდი თქვი რადგანაც ეს ითქვა უმუშევრ. კი, გეთახმებით რომ ერთი მიზეზი არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს ჩვენ ეს არგუმენტად არ გამოგვადგება, ჩვენ დაახლოებით ბოლო 10 წლის მონაცემებზე ვსაუბრობდით განხორციელებებზე და უმუშევრობის მართალია კუსნაბიჯებით გეთახმებით და სულ 0.4 და ესეთ პროცენტებზეა საუბარი. სულ მცირედით, მაგრამ ნელ-ნელა იკლებს, ეს უნდა ვთქვათ. შეიძლება ისეთ პატარა პროცენტია რომ დიდად არ აისახება რომ მიიხედოთ თქვენს მეზობლებზე მაგრამ აი ესე არის მაჩვენებლის მიხედვით რაც უმუშევრობის დონეს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აქ სტატიივე ვაკეთებს და აღრიცხავს მატება და ნუ რა ქვია მატება კი კლება შეიძლება და გადანაშაულონ გულუბ არა ნუ რა გავაკეთო კლება 2008-ში 7-8-ში ავიდა ძალიან მაღლა და შემდეგ არის უკვე ქვემოთ წამოსული 2009 წლიდან ყოველ წელს ნელ-ნელა ქვემოთ ჩამოდის და მცირდება უმუშევრობათა. ხო, თავისთავად ცხადია ოფიციალური ინფორმაცია არის ეს და აქედან გამომდინარე მინდოდა მეთქვა ესეც რომ დიდად ალბათ ბოლო 10 წლის განხორციელების რაოდენობის გაორმაგებას უმუშევრობის დასვერა დავარქვა. არ არის ეს. შეიძლება დიდად არ შეკლება, სულ მცირე კლება, მაგრამ არის. ხო, არ შეიძლება სიყვარული უმუშევრობასთან იყოს მიბმული. მეგეთ. ოღონ ეს ალბათ 20 წლის შემდეგ თუ 20 წელი თუ უყურებ ადამიანს არაფერს არაკეთებს და 5 წელი თუ უყურებ და უბრალოდ აი თავის ცხოვრებით ხო აქ აბსოლუტურად შეიძლება რომ მოხდეს სიყვარულის გაქრობა შეიძლება მოხდეს მხოლოდ იმიტომ რომ იმედ გაცრუებული ხარ ამ ადამიანს რა თავისთავად ხარდია კი რა მე ესე მგონია მე მგონი კიდევ გველოდება ერთი მსმენელი გამარჯობა მოგესალმებით გამარჯობა მე ასეთი ემოციური ჯერ არ მინახავს თქვენი გადაცემა არ ვიცი რა მოვიდა ამ ხალხს მეც მაქვს გარკვეული წარმოდგენა ამ ოჯახების ნგრევასთან დაკავშირებით და ჩემი აზრით ქვეყანაშიც და ამ ოჯახურ ურთიერთობაშიც არის უპასუხისმგებლობის გრძნობა უპასუხისმგებლობა იმის მიმართ რომ მათ შექმნეს ოჯახი და აიღეს ვალდებულება ამას კიდე დაჩვენეს ტელევიზიით გელა ჩარგვიანი დავით სოკოლოვი ირმა სოხაძეც დავით სოკოლოს 59 წელია აქვს ოჯახი და უყვართ ერთმანეთი 102 წლის მოხუცი აჩვენეს და რა ვიცი დავალი სხვა ამიტომ ქალბატონმა ბრძანა მე მაინც მგონია რომ გოგონებს ნუ ქალს დავარ ფათ გაუჩნდათ მეტი მოთხოვნილების გრძნობა კვრების მიმართ ვიცი ასეთი შემთხვევები რომ დაქორწინდა მე გაიღვიძა მადა და ეს უნდა ყველაფერი მე ეს პლასტიკური ოპერაციები როგორი საქმეა ესე იგი გოგონას უყურებ და არ იცი ნამდვილი ბაგეები აქვს თქვენ ახლა საუბრობთ ისეთ ოჯახებზე, სადაც გოგონა არაფერს არაკეთებს და ქმარს თხოვს ფულს პირდაპირ თქვა. კი, არის ასეთი. კი, არა, არის ასეთი ოჯახები, კი. ერთი შემთხვევაც ვიცი, რომ ქმარი აიძულა ეკურდა. ეს და სტუდენტი იყო და ასეთი შემთხვევები. ამიტომ აი ეს პასუხისმგებლობის გრძნობა ქვეყანაშიც არ არის და მეთუმეტეს მე ხშირად უჩერდები ასაკიმაძლეს ამის საშუალებას სკოლიდან რომ ამთავრებენ სკოლას და გამორბიან.
და ეფარებიან აქ კუთხეში ახლოს მიხდება გავლა, გოგო და ბიჭი სულეთია, სიგარეტი უჭრას ყველას ხელში, მე ჩერდები ვერ გაული მათ გულგრილად და კიდევაც ველნები ბიჭებს, თქვენ არ ცხენიათ რომ ამას გიბედავენ გოგონები და თქვენ წინ სიგარეტს ეწევიან, აბა რანაირი ოჯახი შეიქმნება იქ. ეხლა თუ არ მიწყენთ აქ ქეთევას კარგი გამძლეობა აქ გამოიკვეთა ამ გადაცემაში, მე ვიტყვი რამდენიმე შენიშვნა წინა გადაცემიდან ძალიან მობრძალებულად, მაგრამ ეს ჩემი შეხედულება. დავიწყებ შორიდან. 7 იანვრის და 25 დეკემბრის შედარებას მიუძღვენით მთელი გადაცემა, რაც მე მგონია არ იყო ჩვენი საქმე ამ გადაცემის. კიდევ გეტყვით პირადი სივრცე რომ ქონდათ გადაცემა და მაშინ გამახსენდა დათა თუთაშია, ეს რა მოაფიქრაო შვილი როკლას, აი ბოლოს უკვე აღარ იყო არც ჩართვა, ყველაფერი დაასრულა ქალბატონმა ქეთიმ, რომ ვერ გამიგია ეს მოძღვარი, ეს სამარხვა, ეს სამარხვა, ეს არ არის სამარხო, ეს ძახილი სამარხვა, არ არსებულ რაღაცას ამბობა, ეს მისი პრობლემაა და ხო მაგრამ ეგ თქვი ზუსტად მე ეუნება არ ილაპარაკოთო ამაზეო, ზუსტად ეგ თქვი მე მეც ზუსტად ეგ თქვი, ძალიან ინტიმური არის თქო, უნდა გყავდეს თუ არ გყავდეს, ეს ესე იგი თქვენი გასარჩევი. არა მე მაგას არა, მე ზუსტად მახსოვს კითხვა, კითხვა იმაზე, კითხვა მე რომ თქვენ კითხოთ ყავთ მოძღვარი მარხულობთ, აი ეს არის პირადი სივრცის დარღვევა, პირადი სივრცის დარღვევა შეკითხვა, მე არ მომწონს როცა მეკითხებიან მოძღვარი, ამ შემთხვევაში პირადი სივრცის დარღვევად ჩათვალეთ. არა არა სუსვარამე იმის შეკითხვა ჩათვალე, შეკითხვა შეკითხვა. არა არა არასწორად გაგიგიათ, ამიტომ არ დაგხვდეთ მაგას, არასწორად გაგიგიათ ერთად გეტყვით ერთად, როცა მეკითხებია შენი მოძღვარის სახელი მითხარიო, ძალიან ბრაზდები ამაზე, მაგაზე მეც გავბრაზდი, მაგრამ მე თქვენი კარგი არასწორად გაიგეთ, იმიტომ რომ ძალიან ბრაზდით მაგას. რა შეეხება ქართულს, ამას წინათ იყო ამონარიდი ზექალა შანიძის და გამიჩნდა, ჩემი მასწავლებელი იყო და 10-იანი მყავდა ქალბატონ ზექალათან, ისევ ამბობ ახლა ამას, არ ჩამითვალოთ იმას. ხო კი ყავდათ, მაგრამ მე ბევრი დრო გავიდა, ზექალა შანიძის ამონარიდი არის ასეთი ასეთი რომ უყურებო ტელევიზიით ჟურნალისტების გამოსვლას, მინდა რომ რაღაცა ვესროლო. აი ასეა ზუსტად ამონარიდი, ისე რომ ძალიან სწორდავენ. თქვენ კი ამბობთ რომ ეს დრო მოიტანა, დრომ როგორ მოიტანა იცით, 3 წელზე მეტია, მე-4 წელია შეჩერებულია ენის კანონი, იმიტომ რომ ყური მიაჩვიონ უცხო სიტყვებს და ყველას შესატყვისი აქვს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა, კარგი დავასრულოთ დღეს. არა, რაღაცებს ნამდვილად ვიღებთ, მაგრამ ის ნამდვილად ახლა მე არ. არა, ინსპირაციაზე თქვენ დაიგეთ ალბათ ხორასულში. მე ვთქვი რომ ძალიან ინტიმური არის რელიგიაზე საუბარი, ძალიან ინტიმურია იმაზე საუბარი, ყავს თუ არა მოძღვარი. იგივე რამდენი გაქხელფასი რო კითხო, იგივეა მკითხო რა აღსარებლობა მაქვს, როგორ ლოცულობ, ლოცულობ თუ არა საერთოდ, ყავს თუ არა მოძღვარი და ასე და ასე გაგზავნები. მე პირად არსვა მაგ შეკითხვებს და მე მგონია რომ პირადი სივრცის დარღვევა არის და მე ვთქვი რომ ეს ჩემი აზრია თქო და მსმენელი გველოდება და მოდი მოვასწრებთ. კი, ოღონ ძალიან მოკლედ გითხარით, შეიძლება ზუსტად 1 წუთი დაგვრჩა. გამარჯობა. ალო. გამარჯობა. გვიანჩალთე და როგორც მოხდი განქორწინება? განქორწინების სტატისტიკის მატება კი. აი ჩემი კონკრეტული შემთხვევა ესეთია, რომ ეკონომიური მდგომარეობის გამო არ მქონია განქორწინება. 26 წლიანი თანაცხოვრება, თოქმრობას და მეგობრობას ამასთან, 26 წლიანი თანაცხოვრება დავასრულეთ გასულ საფხულს. მე დავასრულე. ეკონომიური მდგომარეობა არაფერშუაში არ მაგალითად ჩვენ შემთხვევაში იყო დიქტატურა შეიძლება ითქვას ოჯახში. და არ მინდოდა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაჩაგრული ვიყავ და ძალიან დამცირებული ხშირად ამ ურთიერთობაში, არაფრით არ მინდოდა. ეგრე ნუ ოჯახი ერქვა მაინც გარეთანაც ჩანდა რომ და აი ახლა არის საოცარ სინანულში ჩემი მეუღლე ყოფილი,
გახდა მოწმუნე, როცა სხვებს დაწინოდა მარხულობს დადის მოწყვართან და მოწყვარმა მითხრაო, რომ შენ გაგიგიჟებია ქალი და გაგიქცევია ოჯახიდანო და აი პატარა რჩევაც მინდა თქვა. ანუ ყველაფერი იყო მოკლედ ჩვენს ოჯახში, თუ კი შეიძლება რომ კაცმა ქალი დაჩაგროს, ყველაფერი იყო ხელის დადებას, ყველაფერი მოკლედ. და თქვენ რას მისჭერთ? კაცი არის საოცარ სინანულში და მოკლედ ხმში ვარ დღემდე, რომ აი უნდა შეურიგდე, რომ ოჯახი გადარჩეს და ის რაც ჩვენ სახელმწიფოებია რთულია რჩევის მიცემა, მეორე შანსის მიცემაზე ესეთი მომენტია. არ გაჩე როგორ ნანობს ადამიანი და თუმცა აი ის ამბობს, რომ ვერ ხვდებოდი ვერაფერს, ვერასდროს, ეხა 26 წელი რომ ვერაფერს ვერ მიხვდება ადამიანი, ეს არის საოცარი. და მე ზუსტად ამას ვამბობ, რომ როცა ვერ მიხვდა 26 წელი, პირველი 5 წელი, 10 წელი, თქო, აი ვერაფერს ვერ მიხვდა, რომ ხო არა, ძანძნელი ხო მაყოფის პატიება. იცი რა, მეც მამ მითხრა, რომ აი მაგალითად რატო აქამდე არ გაშორდი? რატო ითმენდი? და მე არა ვარ ისეთი ქალი, რომელიც მაგალითად მინდოდა ოჯახი ყოველთვის, ხო ხდები ხო ოჯახი მინდოდა. ძალიან ცუდა, უმესი მადლობა გულახდები. მე იმის მამინდა, რომ კაცი არის, მე მგონი ამის შემქმნელი ოჯახში. ორივე, ორივე, ორივე. ალბათ უფრო 60%-ით მაინც. შეიძლება, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. უზომოდ რთულია ასე დაპირულად ოსტყვაში მოყოლული შემდეგ რაღაც რჩევის მიცემა. მე პირადად მომხრევა შერიგების ყოველთვის. მეც ყოველთვის ოჯახში. ისე, განწყობით ყოველთვის შერიგების და შანსის მიცემის. თუ არ გიყვართ, მაშინ აღარ აპატიოთ, მაგრამ თუ გიყვართ, აუცილებლად აპატიოთ. ჩემი აზრით უნდა აპატიოთ და ბოლო-ბოლო მეორე შანსი მისცემთ და თუ მეორე შანსიც ვერ გამოიყენა, უშანსოთ დატოვეთ სამუდამოდ. ხო, ნუ მე განწყობილი ვარ ზოგადად. პატიებისკენ, მეორე შანსის მიცემისკენ, მიბრუნებისკენ ზოგადად აქტკენ ვარ განწყობილი. თუმცა ყველას თავისი კონკრეტული შემთხვევა აქვს და ზაურთულესია ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ვიღებთ შენიშნებს კიდე. შეგიძლიათ მოგწეროთ კიდე გვერდზე ქალი და მამაკაცი დიდი სიამოვნებით დაველოდებით. თქვენ შენიშნებს ჩვენ ორ შაბათამდე გემიდოთ. Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова